მოგესალმებით პატრიცემულო ტელემაყურებლებო, თქვენს ეთერშია სტუდია სალტე, საინტერესო გადაცემებით, საინტერესო სტუმრებით დრო გეხმიანებით. იმედია რომ ხარს დაგვიჭერთ, გააზიარებთ სალტეს ვიდეოებს, მოიწონებთ სალტეს გვერდს, რომ არ გამოტოვოთ საინტერესო გადაცემები, რომელიც ჩვენს ეთერში გადის ხოლმე. დღეს უფლება არ გვაქვს სხვა თემაზე ვისაუბრებთ ნამოხვანის ჰესზე, მის რაობაზე, ამ თემაზე სასაუბრო ჩვენ მოვიწვიეთ ცნობილი სახეები, პატრონი დემურ გიორხელიძე, პროფესორი, ეკონომისტი, ყოფილი პარლამენტარი, დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარე გახდა პატრონი დემური და ასევე პოლიტოლოგი სოსო მანჯავიძე. მადლობა მობრძანებისთვის. მე ორიოდე სიტყვას ვიტყვი. რიონის ხეობის მცველები, ეს ორგანიზაცია, საზოგადოებრივი ორგანიზაცია, რომელიც 200 დღეზე მეტი ატარებს საპროტესტო აქციებს და აპროტესტებს ნამოხვან ჰესის შენებლობის შესახებ დადებულ კაბალურ თაღლითურ შეთანხმებას პირდაპირ ვთქვათ. ჩამოვიდა თბილისში, მესამე დღე აქციებს ატარებენ, საპროტესტო აქციებს და აპროტესტებენ იმ ხელშეკრულებას და საერთოდ ამ ნამოხვანი ჰესის თემას, თუმცა ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ისინი ეს არ არის მოძრაობა ჰესების ზოგადად წინააღმდეგ, ყველას ესმის, ყველა მოაზროვნე ადამიანს ესმის, რომ ჰესი საჭიროა, თუ ის ესე იგი ადგილობრივი მოსახლეობის თანხმობით შენდება, თუ ის ექსპერტების დასკვნების საფუძველზე და შესაბამისად შენდება და თუ ის საქართველოს ენერგეტიკას გამოადგება. ეხლა ჩვენ როდესაც გვესაუბრებიან ბევრი სხვადასხვა წყაროდან, ციფრული ხვრელიდან ამ ენერგო დამოუკიდებლობაზე, მე პირადად ეხლა მაგალითად მუშაობ სადისერტაციო ნაშრომზე, რომლის სათაურია საქართველოს ენერგო უსაფრთხოების პერსპექტივები, ხო? ამიტომ ეს საკითხი მოსმენით არ ვიცი, მე ამაზე სპეცლიტერატურას ვკითხულობ, უკვე 1 წელიწადზე მეტია და მშვიდად მესმის ჰიდრორესურსების გამოყენების მნიშვნელობა, ჰიდრორესურსების როლი ქართული ენერგეტიკის ბალანსში, რომელიც აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ, თუმცა მთავარია მიდგომები და სწორი ლოკაციების შერჩევა. მაგალითად ევროპაში ესეთი ლოკაციების შერჩევა ხდება საკმაოდ ბევრი ანალიზის და ბევრი ექსპერტების მონაწილეობის შემდეგ. ჩვენთან კი ეს ყველაფერი ეყრდნობა რაღაცა ფარატინა ახალდებს, რომლის იქით რეალური კვლევები არ არსებობს და სწორედ ეს იწვევს მოსახლეობის გაღიზიანებას, განსაკუთრებით ადგილობრივი მოსახლეობის, ხო? მით უმეტეს, როდესაც საუბარია მათემატიკაზე, ანუ ეკონომიკაზე, ასეთი ენერგეტიკული პროექტების, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს მონაწილეობა ენერგეტიკაში არის აუცილებელი. ვინაიდან ენერგეტიკა წარმოადგენს ერთ-ერთ მთავარ ინსტრუმენტს იმისათვის, რომ შენ სტიმულირების რეჟიმები შექმნა ეკონომიკაში. მაგალითად, მრეწველობას მიაწოდო იაფიდენი, ბიზნესს მიაწოდო იაფიდენი და ასე შემდეგ. ეხლა საქართველოში გამოცხადებულია ეგრეთ წოდებული თავისუფალი ბაზრის პრინციპები, ლიბერალური კაპიტალიზმის დოქტრინა, რომლის აქტიური განხორციელება დაიწყო მაგალითად კახა ბენდუქიძემ, რომელმაც თქვა, რომ ყველაფერი უნდა გავყიდოთ და ბოლოს სინდისიც მიაყიდეს. ასე ყველაფრის გაყიდვით და სახელმწიფოს როლის დაკრინებით, რა თქმა უნდა, სახელმწიფოები ვერ განვითარდებიან, ვერ აშენდებიან. ამის მაგალითია თუნდაც სამხრეთ კორეა, თუნდაც თურქეთი, თუნდაც იგივე სინგაპური, სადაც ყველა დიდი პროექტი, ყველა დარგობრივი წამოწყებები იგეგმებოდა პირველ რიგში ხელისუფლების, ანუ მთავრობის სახელმწიფოს მიერ და შემდეგ უკვე განვითარებული პროექტებიდან სახელმწიფო ნაბიჯ-ნაბიჯ ნელ-ნელა გადის ხოლმე და ტოვებს გამართულ დარგს, ან გამართულ ბიზნეს სუბიექტს. ენერგეტიკა ფინანსებთან ერთად ფაქტობრივად ეკონომიკის სისხლია, ხო? თუ ენერგეტიკა თუ არ გაქვს შენ სახელმწიფოს კონტროლის ქვეშ, ეს რა თქმა უნდა იწვევს სხვადასხვა მაქინაციებს, სხვადასხვა სქემებს და საერთოდ საქართველოში ენერგეტიკული სფერო არის ერთგვარი კარტელი, სადაც ვიღაცები ხელს იფრობენ, ტრადიციულად ასე ხდებოდა 90-იანი წლებიდან და რომ დავაკვირდეთ დინამიკას ქართული ენერგეტიკის გენერაციის, იქ ვერ იპოვეთ თქვენ რაღაცა სწრაფ ზრდას, რის გამოც დენი მოგვეწოდება მოსახლეობას. იქ არის
ხელოვნურად შექმნილი კრიზისები იყო პირდაპირ ვთქვა 90-იან წლებში დენი იყო საკმარისი იმისათვის რომ მოსახლეობას მიწოდებოდა უბრალოდ ენერგეტიკის მამები ამ დენს კიდენ საზღვარგარეთ და ჯიბეს ისკელებდნენ. მეორე ფაქტორი არ ხდება ინვესტორებისთვის გადაცემა ენერგეტიკული ობიექტების ვალდებულებებით, რას გულისხმობ ამ ვალდებულებებში. ამაში გულისხმობ პირველ რიგში იმას, რომ ჰეს სჭირდება სწორი ექსპლუატაცია, მაგალითად თუ წყალსაცავი არის მოსილული, კეთილი უნდა იქნებოს ჰესის ფლობელმა და ეს მოსილული წყალსაცავი უნდა გაწმინდოს, ანუ გაზარდოს მოცულობა იმ წყლის, რომელიც ენერგიად გარდაიქმნება. ხო, ამის ნათელი მაგალითი არის ლაჯანურ ჰესი, ამის მაგალითია თუ ენგური, რომელიც სხვათა შორის გამიკვირდა რომ გაწმინდეს წელს და გაზარდეს წყლის მოცულობა და თუნდაც იგივე ჟინვალ ჰესი და ასე შემდეგ. იგივე რიონ ჰესი. ანუ ძველი ჰესების რეაბილიტაცია და მათი ძველ დადგენილ სიმძლავრეებზე გაყვანა არ ხდება და ჩემი აზრით ეს ხელოვნურად ვერ ხდება იმისათვის რომ დენის გაყიდვები ახალაშენებული ჰესებიდან გაზარდონ მაღალი ფასით. ესეც სპეციალურად კეთდება საბოლოო ჯამში ჩვენ რა გვაქვს ნამოხვან ჰესი რომელიც არის სახელმწიფოს მიერ გარანტირებული 6.2 ცენტი შესყიდვა რომელიც იმატებს ყოველ წელს 3%-ით ჩვენ ასევე შეგახსენებთ რომ სოფლიოს საშუალო ფასი ჰიდროენერგიის არის 5.4 ცენტი ანუ დაახლოებით 25%-იანი სხვაობა ამაშიც და ასევე დიდი სხვაობა იმ ინვესტიციაში რომელსაც აპირებენ ჩადონ ნამოხვანის პროექტში 800 მილიონი $, 433 მეგავატზე, ეს არის ძალიან მაღალი ღირებულება, პირდაპირ ვთქვათ, სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში, პერუში, ეკვადორში, დაახლოებით იგივე რელიეფის ქვეყნებში გაცილებით იაფიშდება 1 მეგავატზე გადაანგარიშებით. ამასთან არსებობს სხვა ტექნოლოგიები, მაგალითად ამაზე ბატონი სოსოც ამბობდა ადრე, ჩინური ტექნოლოგიები, რომლითაც გაზიდან გაცილებით იაფად შეიძლება იგივე მეგავატების მიღება. კომბინაციები ამ ქარის, მზის და ასე შემდეგ, თუმცა ეს რა თქმა უნდა ჰიდროენერგეტიკას ვერ შეცვლის, მაგრამ ყველას ავიწყდება ერთი დიდი რესურსი, რომელიც საქართველოს სახელმწიფოს აქვს, ეს არის ტყიბულის ქვანახშირი, რომელიც შესაძლოა ხარისხით იდეალური არ იყოს, მაგრამ შესაძლებელია მისი წყალნახშირში გადაყვანა, ნახშირ წყალში გადაყვანა, ამ ტექნოლოგიას მაგალითად სერიოზულად იყენებენ ჩინეთი, იაპონია და სამხრეთ აფრიკა, ხო? როდესაც ხდება დაბქვა ნახშირის, შემდეგ გამდიდრება, გამოცლა იმ მფრინავი თუ სხვადასხვა მინარევების და გასუფთავება, კონცენტრაციის ამაღლება და ის ფაქტიურად წყალთან შერევის შემდეგ, ჰომოგენიზაციის პროცესის და დიფუზიის შემდეგ ხდება ფაქტიურად ნავთობის მსგავსი მასა, რომელიც პიროლიზით შეიძლება, ანუ გამოყვანა რაღაცა ნავთობპროდუქტების, ან ელექტროლიზის მრქვევანებით შეფრქვევა ღუმელში და დენის მიღება. მოკლედ სხვადასხვა ტექნოლოგიები არსებობს, ის რომ ეს ნამოხვან ხესი თუ არ ავაშენეთ დაიღუპება ქართული ენერგეტიკა ეს პირადად მე არ მიმაჩნია რომ სწორი გამონათქვამია და ყოველთვის არსებობს ალტერნატივა, მაგრამ მთავარი პრინციპი ეს არის რომ ადგილობრივი მოსახლეობა უნდა იყოს თანახმა ყველა იმ პროექტზე რომელიც ხორციელდება. დაახლოებით ესეთ ცოტა გამიგზელდა სიტყვა, მე მინდა ბატონ დემურს ვთხოვო მისი აზრი ნამოხვან ხესზე, რას ფიქრობთ თქვენ, როგორია ამ პროექტის პერსპექტივა, ხალხი აპროტესტებს, დღესაც უკვე შედგა დიდი მანიფესტაცია საპროტესტო რიონის ხეობის მცველების მიერ, სადაც ჩვენც მივიღეთ მონაწილეობა, რა პერსპექტივა აქვს ამ პროექტს და როგორია თქვენი აზრი? იმისათვის რომ ჩვენ სწორად დავალაგოთ აქცენტები, ჩვენ ახლა თუ ვისაუბრებთ ენერგეტიკაზე, შეცდომა იქნება, იმიტომ რომ ენერგეტიკაზე საუბარი არ შეიძლება თუ ჩვენ ეკონომიკურ კონცეფციას არ აყალიბებ, როგორ ვითარდება შენი ეკონომიკა, რა ეტაპებზე უნდა შევიდეს ენერგოსიმძლავრეები. საქართველოს მართლა კარგი პოტენციალი აქვს ენერგეტიკის თვალსაზრისით, მაგრამ ის ამოუწურავი და ულევი არ არის.
არავის არ აქვს უფლება მისი ასე იმერეთში ამბობ უპრაკუნოდ გაცემისა რაღაც ყალბი ინვესტიციები და ყალბი უცხოური ინვესტიციების მოზიდვის თვალსაზრისით თითქოს ქვეყნის განვითარება უცხოურ ინვესტიციებზე იყოს. ეს არის გაუნათლებელი ხელისუფლებების მოტივები, როცა მათ არ იციან პროფესიულად არც პოლიტიკა, არც ეკონომიკა, ისინი ამ სისულელეს იგონებენ, რომ უცხოური ინვესტიციები ავითარებს ქვეყანას არავითარ შემთხვევაში. კიდე გეუბნებით, თავარი დღეს არის პოლიტიკური მოტივი ამ პროექტში, იმიტომ რომ ენერგეტიკაზე ვერ ვისაუბრებთ ჯერ ერთი, იმიტომ რომ ეს არ არის ენერგეტიკული პროექტი. ნამოხონ ჰესის პროექტი არ წარმოადგენს ენერგეტიკულ პროექტს, მაშინ გაცილებით სხვა მოტივებია ჩადებული აშკარად და ეს უფრო გეოპოლიტიკური ხასიათი აქვს, იმიტომ რომ არ შეიძლება ელექტროსადგურს მიაბა 1000-ობით ჰექტარი მიწის ნაკვეთი, რომელსაც არაფერი არ ესაქმება ამ ყველაფერთან, თან პერსპექტივით, თან საშინელი პირობებით და ასე შემდეგ. თუ საჭიროა და ერთ-ერთი შესაძლო ვარიანტი საქართველოსთვის ნამოხონ ხესი არის, მაგრამ ეს არის ქართული რესურსი, ხო სწორია? ჩვენ გვინდა ჰესი, მაშინ ჩვენ ვაკეთებთ ელემენტარულ რამეს. სახელმწიფო ქმნის სააქციო საზოგადოებას თავისი თქვა 25%-იანი მონაწილეობით, ბლოკირებით, როგორც თქვი, საწყის ეტაპზე, ყიდის მცირე და პატარა აქციების პაკეტებს, ხალხი ყიდულობს ამას, მომენტალურად გროვდება, მილიარდი იქნება საჭირო, მილიარდი დაგროვდება, 2 მილიარდი იქნება, 2 მილიარდი დაგროვდება, 8 მილიარდი ფული დევს ბანკებში უმოძრაოდ საქართველოს მოქალაქეების საკუთრება, რომელიც არ მიდის ეკონომიკაში. ამიტომ არანაირი თურქი ინვესტორი, არანაირი ამერიკელი, ან ევროპელი, ან რუსი ინვესტორი ამას არ ჭირდება. ამას ჭირდება ხელისუფლების პასუხისგებლობა, რომელიც არ არსებობს. მეორე, თუ სააქციო საზოგადოება შეიკრიბება, ეხლა ჩვენ ვიფიქრებთ იმაზე, რომ ეს ჩვენი ქვეყანაა, ჩვენი წილია აქ, ჩვენ მივიღებთ სარგებლობას, მაგრამ გესი ასე თუ ისე რაღაც ზეგავლენას ახდენს, მაშინ ჩვენ საზღვავთ ზუსტად როგორი უნდა იყოს რეკრეაცია, უნდა შევაბრუნოთ ჩვენ ფული იმისთვის, რომ გავასწოროთ ეს ყველაფერი ნულოვანი ზიანი არ არსებობს, მაგრამ ზიანის დოზა არსებობს, ცნობილია მეცნიერებაშიც, ეკონომიკაშიც ყველაფერი კარგად და დაბინძურების საკითხები როგორც არის და ეს ყველაფერი ძალიან ღრმა მათემატიკით მაქვს, უკვე ციგნი მალე გამოვა. საქმე ისაა, რომ დოზა გაქვს, შენ იცი ზიანი, რას აყენებ, მაგრამ არსებობს სოციალური სარგებელი, რომელთაც შენ ამ პროექტის რეალიზაციით აღებ და შენ ფარავ ამას მერე ფულს, ნაწილს დებ ამაში, თურქი ინვესტორისთვის სხვა პრინციპები შეიმუშავეს. სწორად აღნიშნე, არ არსებობს სოფლიოში რეალიზებული ელექტროსადგური, სადაც 1 მეგავატი შეიძლება 2 მილიარდამდე, 2 მილიონ დოლარამდე ღირდეს. არ არსებობს ასეთი, იმიტომ რომ ყველაფერი დათვლილია რელიეფის გათვალისწინებით. მეორე, თუ ჩვენ ამას ქართულ პროექტს ვაკეთებთ, მაშინ ჩვენ ელემენტარულ ნაბიჯს ვდგავთ, მსოფლიო კონკურსს ვაცხადებთ, სუპერთანამედროვე ტექნოლოგიებით, საუკეთესო ენერგოჯგუფი დააპროექტებს. მე შემიძლია გითხრა ძალიან ღრმა სიტუაცია, რომ არა ისეთი უზარმაზარი კაშხლის გაკეთება, არამედ შეიძლება საფეხუროვანი მცირე ზომის, რომელიც არანაირ ზეგავლენას არ მოახდენს, მაგრამ ეს სხვა სტრატეგია გაკეთება შეიძლება, იგივე შედეგის მიღება შეიძლება, მაგრამ სხვანაირად. სახელმწიფო გაყიდის შემდეგ თავის 25%-ს, ეს იქნება 1000-ობით ქართველის შემოსავალი ყოველ თვიურად და ამის ნაცვლად ხელისუფლება მიდის დემაგოგიაზე, საუბრობს ენერგოდამოუკიდებლობაზე, ამ დროს არაფერი არ აქვს ეკონომიკის განვითარების, არაფერში არ ჭირდება ეს 430 მეგავატი დღეის მდგომარეობით. ტიგური.
დიახ, არანაირად არ ჭირდება, იმიტომ რომ ამან რა უნდა გააკეთოს, ეს ხო საბაზო ელექტროსადგური იქნება, ეგურს კიდევ ჭირდება 2 საბაზო ელექტროსადგური, რომ იყოს, დანარჩენი უკვე შეიძლება მზით შეავსო, შესანიშნავი რესურსია, დაახლოებით 2000 მეგავატამდე მზით შეიძლება ჩვენ შევავსოთ და ის შეიძლება აქაც მოიხმაროთ, როცა საჭიროა, პიკურ პრობლემებზე ჩვენ ყოველთვის შეგვეძლება, როცა საბაზისო ელექტროსადგურები გაქვს, ამიტომ ბატონო, რა მე ხა თქვენ მაშინ იყავით დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარე პარლამენტის და შეიძლება გახსოვდეთ. მე მახსოვს ერთი შეთანხმება დემირელსა და შევარდნაძეს შორის, როდესაც ეგრეთ წოდებული ელექტროენერგიის სვოპი გააკეთეს ზაფხულში ჩვენ როცა გქონდა ჭარბი ენერგიის ენერგია ვაწვდით თურქეთს და თურქეთი გვაწვდიდა ზამთარში უკვე თქო ელექტროსადგური. იგივეა რუსეთთანაც. ამ ხერხს ანუ სვოპს რატო არ იყენებენ დღეს? იმიტომ რომ ეს არის ურთიერთსარგებელი, შენ მეზობელ ქვეყნებთან ყოველთვის უნდა გქონდეს ურთიერთსარგებელი, იმიტომ შენ ჭირდება იღებ მისგან, მაშინდება აძლევ შენ, ეს ელემენტარული. მაგრამ ამაში არ ფიგურირებს ფული და როგორც ჩანს ბაფერში ინტერესი აქტიურად, მოდი ახლა ყველაზე ცუდ რამეს მივადგეთ საქართველოში, საქართველოს ენერგეტიკა კორუმპირებულია. ეს არის უსაშველოდ კორუმპირებული სფერო, კლანური სფერო, რომელსაც ემსახურება საკმაოდ კარგი კვალიფიკაციის ენერგეტიკოსები, რომლებსაც მორალურად და ზნეობრივად და პროფესიული თვალსაზრისით პასუხისგებლობა, სინდისი არ გააჩნიათ. თორე როგორც ენერგეტიკოსები ნამდვილად კარგები არიან, ისინი აკეთებენ მომსახურებას, ისინი ქმნიან რაღაც რაღაც სქემებს. ხო, სქემებს და ეს სქემები იცით თქვენ რუსეთიდან როგორ იყო 90-იან წლებში უზარმაზარი ფული კლანები აჯდა ხო ამას ყველა მახსოვს სააკაშვილი ლობირებდა რუსულ ლიტერას პარლამენტში სააკაშვილის დროსაც იგივე კორუფციული სქემები იყო ახლაც იგივე კორუფციული სქემებია აქედან გამომდინარე თავარი რაც არის ასეთი ხანგრძლივი პერიოდით ასეთ არასტაბილურ ქვეყანაში შენ უზარმაზარ ტერიტორიაზე ფაქტობრივად გააჩინო ექს-ტერიტორიული წარმონაქმნი. ეს არის დანაშაული, იმიტომ რომ შენ დამოუკიდებელი სახელმწიფო ჯერ კიდევ პრობლემების წინაშე გაქვს და შენ უშვებ უზარმაზარი პოლიტიკური ამბიციების მქონე რეგიონალურ მოთამაშეს რომელიც ამას ისე გამოიყენებს, როგორც მის სახელმწიფოს ჭირდება და არა საქართველოს. პირდაპირ გეტყვით, თუ ეს განხორციელდა, ეს არის დანაშაული სახელმწიფოს წინაშე, თურქები ამას იზოლაციას გაუკეთებენ ათასობით და ჩიტი ვერ შეფრინდება. გამორიცხულია და გააკეთებენ იმას, რაც მათ სახელმწიფოს ჭირდება და ეს პირველ რიგში მათ ჭირდებათ რუსეთთან სავაჭროდ და რუსეთთან აი ესე მოდით ასე ვთქვათ ზემოქმედებისთვის რომ მას უკვე მის საზღვართან ამოწეული თურქეთი იწყებს იმ თამაშებს რომელიც მის რეგიონალურ ინტერესებშია რა თქმა უნდა თურქეთი ვერასდროს გახდება გლობალური მოთამაშე არ იქნება ეს გამორიცხულია დღეს სამი გლობალური მოთამაშეა და დარჩება და ჩვენ მეორე მხრივ ენერგეტიკას რო თავი დავანებოთ და კორუფციულ სქემებს ჩვენ მივდივართ გეოპოლიტიკური ინტერესების დაჯახებების საწინააღმდეგოდ ანუ ვადგებით იმ ისტორიულ მახინჯ გზას როდესაც გარკვეული არ ქონდა თუ დიდ მოთამაშეებს ერთმანეთში რა დაპირისპირება ქონდათ ისევე როგორც დღეს არ გაგვირკვევია ჩვენ დიდი მოთამაშეები რას უპირისპირდებიან რა არის დაპირისპირების თავარი საგანი რა არის კი ბატონო მადლობა მე ხა გეთანხმებით აბსოლუტურად თუ ამაში არის გეოპოლიტიკის შემადგენელი ეს ჩვენთვის იქნება მიუღებელი ამ კუთხითაც რატომ იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე არის ის რომ საქართველოს იყოს ადგილი შეთანხმების დიდ ძალებს შორის და არა კონფლიქტების როგორც დღეს არის იმიტომაც ამ დღეში ჩვენ კი მივიდეთ კონფლიქტების ბატონოსო აი ბატონმა დებმა ბრძანა საინტერესო მოდელი შემოგთავაზა სააქციო საზოგადოება იქ სახელმწიფოს თავისი ჩამკეტი ანუ ბლოკირების წილი და პლუს კიდე ამას
26%, ანუ ჯამში 51% საკონტროლო მოსახლეობაზე მიყიდვის საშუალებით, რომ ვისაც აქვს საშუალება მონაწილეობა. ყველას ექნება. $1000 ასეთი სისტემა იყო მაგალითად არაბთა გაერთიანებულ საემიროებში, როდესაც ვერც ერთ ფირმას ვერ დაარეგისტრირებდა უცხოელი, თუ 51 საკონტროლო პაკეტის 51% მფლობელი არ იყო ადგილობრივი მოქალაქე. ანუ ეს არის აპრობირებული, 2 წელია სულ მოხსნეს, როდესაც გაჯერდა მთელი ეკონომიკა, უკვე ყველა ნიშა დაკავებულია და ზირითადად ესე იგი ყველა საკონტროლო პაკეტს აკონტროლებს. ეხლა თქვენ მაგალითად გუშინ ჩაატარეთ პრესკონფერენცია ბატონსოსო ლევან ვასაძესთან ერთად, ასევე იქ იყო მე რო ვნახე შოთა გურჯიძე, ზურა მახარაძე, ეს კაი ბიჭია სხვათა შორის მომწონს, ესეთი მოაზროვნე ახალგაზრდა და გამოხვედით ინიციატივით ჩატარდეს რეფერენდუმი ნამოხვან ჰესის თაობაზე. რა თქმა უნდა, ხალხის აზრის კითხვა ყოველთვის მისასალმებელია და კარგია, მაგრამ თქვენ ასევე გაჟღერდა თქვენს მიერ, რომ 51% სახელმწიფოს ხელში იყოს ნამოხვან ჰესის ან ნებისმიერი დიდი ჰესის. რასაც ასევე ვეთანხმები, ხა რაც მეტი იქნება სახელმწიფოს ხელში, უკეთესი, ხო, ეს გარანტირებული ბიზნესია, ამასთან არსებობს აგერ საპენსიო ფონდი, რომელშიც უკვე თითქმის 2 მილიარდი ლარია მობილიზებული და რომლითაც არაფერი ესე ბევრი იფიქრეს ამ ჩვენმა გენიოსებმა ბჭყალებში და იყიდეს 2 წამყვანი ბანკის აქციები. მესმის რომ დივიდენდი რაღაცა პროცენტები ემატება, მაგრამ ეკონომიკის ნაცვლად ფული წავიდა სამხატვრო სექტორში. ეხლა ნახეთ, ბანკების ერთ-ერთი ყველაზე დიდი სეგმენტი კრედიტების არის სამომხმარებლო კრედიტები. ესეც ხო ვიცით, სამომხმარებლო კრედიტი რას ნიშნავს? ვიღაცამ ტელეფონი იყიდა, ვიღაცამ მაცივარი იყიდა, ტელევიზორი, ავტომობილი, ასე შემდეგ, ხო? ანუ ყველაფერი ის, რაც იწარმოება საზღვარგარეთ. 50%. შედეგი დასკვნა აქედან, საქართველოს საპენსიო ფონდი ქმნის უცხო ქვეყანაში სამუშაო ადგილებს. ბატონსოს, აი დაახლოებით ესეთ ამბავია და თქვენი გუშინ პრესკონფერენციაც რო ახსენოთ და აგუსენით თქვენი პოზიცია უფრო დეტალურად. კი ბატონო, პირველ რიგში მინდა ვთქვა ბატონ დემულის მიერ ნათქვამი ფრაზა, ფაქტი იმის აღნიშნა, რომ ფული 8 მილიარდი დოლარი საქართველოს მოქალაქეებს აქვთ და ბანკებში აქვთ, ეს ფაქტია. ანუ და ამ ფულის გამოყენება ის იმისთვის, რომ მონგებიანი, ესე იგი, მონგებიანი აქციებში ჩადონ ეს ფული და ამით ესე იგი ფული არ წავიდეს ის 200 მილიონი დოლარი ყოველ წელს უცხო ქვეყანაში და ახლა 200 მილიონი ლარი, ხო? არამედ მან დააბრუნდეს ჩვენ ეკონომიკაში. ეს მე მგონი ანაბანაა. მან დავაზუსტე. აი ნახეთ როგორი სტატისტიკაა, ესე იგი ნამოხვან ჰესი, როგორც არის პროექტში, გამოიმუშავებს წლიურად 1.9 მილიარდ კილოვატ-საათს. თუ ავიღებთ 6.2 ცენტს გარანტირებულ შემსხლის ფასს, გამოდის რომ 93 მილიონი დოლარის დენს გაყიდის ყოველწლიურად. ეხლა აქედან ნაწილი ალბათ EBRD-ის კრედიტის მომსახურება, ანუ რომელიღაც განვითარების ბანკის და აქედან არის ეს ციფრი 200 მილიონი ლარი, ანუ 60 მილიონი დოლარი ყოველწლიურად 99 წლის განმავლობაში. გასაგებია, ხო, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ეს არის სრულად მიუღებელი მოდელი, მაგრამ ისიც უნდა გვესმოდეს, რომ არაფერი არ გაკეთებულა იმისათვის, რომ საქართველოს მოსახლეობა მდიდრდებოდეს საკუთარი რესურსების გამოყენებით, რომ ის იყოს მონაწილე ასე ვთქვათ, დივიდენდები, ბენეფიციარი იყოს იმ პროექტებისა, რომელიც ხორციელდება ჩვენ. ეს არის მთავარი პრობლემა, არ იქნება ამის ინსტრუმენტარიები, არც ეკონომიკური, არც პოლიტიკური არანაირი. ეს ახლა მოკლედ რომ ვთქვათ. ახლა გასაგებია, აქედან გამომდინარე, სრულად სასაცილოა, ესე იგი, არგუმენტები ენერგოდამოუკიდებლობის შესახებ, იმიტომ რომ ადამიანები ვერ ხედავენ საკუთარ იმას, საკუთარ მოგებას, საკუთარ დივიდენდს, საკუთარ ბენეფიტს ვერ ხედავენ იმაში, რაც ხორციელდება. პირიქით ხედავენ, რომ პროექტები ხორციელდება, მაგრამ მდგომარეობა უარესდება. ესე იგი, და ამ პროექტში საერთოდ ტრაგიკომიკური სიტუაციაა, ესე იგი, უფრო ძვირია ჩადებული, ვიდრე არის სოფლიო ფასი და ვიდრე არის საერთო არსებული ფასი, ხო? და ესე იგი, რა გამოდის, გვჩება გასხვისებული ტერიტორიები, რაც ისაუბრება თომა დემულმა თავის გეოპოლიტიკური რისკებით, გვჩება ესე იგი განადგურებული ეკოლოგია, აღრილი სოფლები, ესე იგი გაუგებარი საფრთხეები, იქიდან გამომდინარე არსებული რელიეფიდან გამომდინარე და ქანების შემადგენლობიდან გამომდინარე და არაფერი.
რჩება არაფერი, ანუ ესე იგი რა, იმაში რო არის ხო, ქათმისგან არაფერი არ რჩება, იმის კაკანის გარდაო, ისე ამუშავებენო იმაში ინდუსტრიულ საწარმოებში. ესე იგი, ასეთი რაღაცა და ეს ყველაფერი ხალხმა გაითავისა, გაიგო ბევრმა გარდა ნუ ანგაჟირებული ადამიანებისა, რომელიც უბრალოდ ახლა მე მესმის რომ დაუშვათ ყველა ჟურნალისტებს სამწუხაროდ აქვთ ეს ბმა, რომ ის მათ შეუკვეთავენ და ისინი იძულებული არიან გააჟღერონ გარკვეული პოლიტიკური ძალისთვის მისაღები, ასე ვთქვათ, ნარატივი. მაგრამ ნუ ბევრი ამაში გავარჯიშდა და აქტივისტობს და მათ მისამართით მინდა ვთქვა, რომ ნუ აქტივისტობენ ამაში, ნუ ამას ნუ კმაზავენ საკუთარი უვიცობითა და აგრესიით. თორე გასაგებია ახლა სამწუხაროდ გმირობას ვერ მოვთხოვთ ადამიანებს. რაც შეეხება რეფერენდუმს. ახლა რეფერენდუმი არის ისეთი ფორმა, რომელიც როგორც ფორს მაჟორი არ არის გათვალისწინებული იმ ავადსახსენებელ ხელშეკრულებაში. ანუ იქ ყველაფერია მაგალითად ვულკანი რო ამოიფრქვეს, ანუ ერთმა დაიფაროს ბიზნესრა მოხდეს, ან რავი ცუნამი ხო, ერთმა დაიფაროს. საქართველოს მაინც ჯარიმდება 400 მილიონი. ესენი ესე იგი ხო, ოღონდ რეფერენდუმი არ არის გათვალისწინებული. და ამის ხელმომწერს პოლიტიკური ლიდერობა უნდა და მოგრუნება რა. რეფერენდუმი ფორს მაჟორშიც ვერ გავა. ვერ გავა, აი ამაშია საქმე ხა. ჩვენი ჩანაფიქრი ახლა როცა ვითათბირეთ ჩვენ ამის შესახებ, ხო? ერთ-ერთი თავარი პუნქტი იყო ეგ, იმიტომ რომ და ერთის მხრივ ახლა ჩვენ გვესმის ისიც რომ ნუ ვართ ასეთ საშინელ ინერციაში. ეს ჩვენი ხელისუფლებაც, ეს ჟურნალისტიკაც, ეს არასამთავრობოებიც ახლა მაინც საქართველოა. ჩვენი სისხლის დაგანია და ხორცი დაგანია, ხო? ახლა ისინი არიან აი კუთხეში მიმწყდეული ვირთხის მდგომარეობაში. ჩამოღოჯული აქვს ამ დოლარები ხელში, ხელზე გარტყავთ, მაგრამ ის დოლარები უკვე ხელს არ უშვებენ აი ესე. ხა ხელს არა, დოლარს ვეღარც გაუშვებენ. არადა წკეპლით ურტყავთ ხელს. ვერ უშვებენ დოლარს, ვერც გაუშვებენ. საქმე ისაა რომ ვეღარ გაუშვებენ, იმიტომ ის უკვე აღებული და გადამუშავებულია და ახლა ის ვინც რომ ალდებულებების სახით დარჩა ის დოლარები თქვენაც ბრძანეთ. ახლა უკან ხوار მოიტანეთ. ხო, შეუძლებელია, არ არის ამის მექანიზმები. ამიტომ ახლა ესე დღეში არიან, ახლა უნდა გაუთვალისწინოთ, რომ ახლა ასე დღეში რო არიან, ესენი მაინც ჩვენები არიან. ჩვენი ტრაგედია, ჩვენი უბედურება. ჩვენი ტრაგედია, გესმით? აქედან გამომდინარე, ესე იგი, ესეთი გადაწყვეტილება, ასეთი გამოსავალი, რომ ესე ჩატარდეს რეფერენდუმი, არის ძალიან კარგი ყველასთვის, მათ შორის მათთვისაც, ხომ? ეს ერთი. ამიტომ მათ მიერ წინააღმდეგობის გაწევა ეს უკვე ესე იგი ნიშნავს, რომ ვირთხამ კმენა დაგვიპირა. უკვე არიან წინააღმდეგი ყველაფრის. ანუ იძულებული არიან, რომ წინააღმდეგნი იყვნენ. თვითონ ჩაიგდეს თავი ამ დღეში, ხო? ახლა კითხვებზე ხო პასუხი არ არსებობს, ახლა რა ჩვენ კითხვავს დავსვით, კითხვები დავსვით, ამაზე პასუხი არ არსებობს. უნდა თქვა, არ არსებობს, ხალხი გაგიჟებულია. მე სპირადად ახლა რო წავიდე, რეაქტორი ვიჯერებდი, მე თქვი ესეა თუ არა? მაგრამ ხოი უბედურება რომ ესე იყო. ამიტომ ეს ერთი საკითხი. ახლა რეფერენდუმის რაც შეეხება თვითონ პროცედურას. საერთოდ რეფერენდუმზე ბევრმა შეიტანა, ასე ვთქვათ, თავისი განაცხადი, მაგრამ ცოტა მიიყვანა ბოლომდე. ერთ-ერთი იყო მაგალითად, როდესაც შევიტანეთ ჩვენ რეფერენდუმზე ოჯახის საკითხი, შევაგროვეთ ის 200,000 ხელმოწერა, მაგრამ მარგველაშვილმა უარი უთხრა, ეგო რეფერენდუმიო, ვერ ჩავატარებთ რეფერენდუმს, იქიდან გამომდინარე, რომ ტერიტორიულობა გვაქვს წარსული. ახლა ეს ისეთი სამართლებრივი კრეტინიზმია, რომ მსგავსი რამ ესე ნუ დავცინოდით და დასაცინიც არის, მაგრამ იქ რაღაცები მოხდა და არ გავასაჩივრეთ საკონსტიტუციო სასამართლოში, იქიდან გამომდინარე, რომ მე საქართველოს მთავრობამ ეს დეფინიცია მაინც შეიტანა მაშინ და აღარ გახდა საჭირო კონსტიტუციაში და აღარ გახდა საჭირო მთელი შემდგომი იურიდიული მოქმედებები. ახლა იგივე არგუმენტი რომ დაგვიპირისპირო, ნამდვილად გავასაჩივრეთ, არა მარტო გავასაჩივრეთ, ან რას გვეუბნები, რას ამბობს ეს არგუმენტი. და ამ აბსურდში სამწუხაროდ ძალიან ბევრია დარწმუნებული, ეს გაოცებული ვარ მე. რეფერენდუმი რა არის? რეფერენდუმი არის მოსახლეობის მიერ უშუალოდ რომელიმე საკითხზე თავისი ნების უშუალოდ გამოხატვა საკითხზე. კანონის მიღებაზე და არ მიღებაზე კი არა, ან და დაუშვათ დენონსაციაზე, ან რაღაც იქ არის პუნქტები ჩამოწერილი, ხო? ანუ საკითხზე უნდა გამოხატოს ხალხმა, რომ
გინდა თუ არა, თანახმახარ თუ არა, რომ ეს ნამახვანგესი აშენდეს კომპანია ენკასთან დადებული ხელშეკრულებების პირობების მიხედვით. მე მგონი დღესავით ნათელია, ხო, ყველაფერი. 2-ჯერ 2 არის 4. კი? არა, ხო? ახლა ამაზე რომ ქართული ხალხის ნების გამოხატვაზე უარი თქვას რომელიმე სახელმწიფო უწყებამ, რომელიც იკვებება ქართული ხალხის მიერ გადახდილი გადასახადებით, ეს არა მარტო ანტისახელმწიფოებრივი, არამედ პირდაპირ კრიმინალური მოქმედება იქნება და აქედან გამომდინარე მე აქედან ვეუბნები ვიცი რომ უსმენენ ამას ყველაფერს, ვეუბნები ყველა სათანადო უწყებას რომ მიეცით ხალხს თავისი ნების გამოხატვის უფლება. ეს თქვენთვისაც კარგია და რაც თავარია ჩვენი ქვეყნისთვის არის კარგი. ერთხელ და სამუდამოდ მოხდება ის რომ ეს კორუფციულ რაღაც ისე ნეოლიბერალური სქემა რომელიც ანგრევს ამ ქვეყანას ძირფესვიანად, საზოგადოებასაც ანგრევს, მის ეკონომიკასაც ანგრევს, მის კულტურას, მის სოციალურ ცხოვრებას და ყველაფერს ანგრევს, ხომ? ცნობილი საერთაშორისო ცენტრებში გამომუშავებული სქემების მიხედვით ეს ინერცია შევაჩეროთ. რომ არავის არაფერი დიდხანს არ შერჩება საერთოდ და საერთოდ ადამიანი ისეა მოწყობილი, რომ როცა წარსდგები, ესე იგი ყველაფერი მოგეთხოვება. თუ ქრისტიანები არ არიან, ხო, თან ერთგვარად არ არის. ბატონო, გასაოცარია, რომ არც ერთი გადარიცხვა არ მუშაობს, 650 არ არის. ბატონოსო, ეს ერთი რამეა, თუ შეიძლება თქვენ კითხავთ, სოსუმ ახსენა ეს საერთაშორისო ცენტრებში დამუშავებული ეს კორუფციულ ნეოკოლონიალურ ლიბერალური სქემები. გამახსენდა ეს ეკონომიკური მკვლელი ეს დოკუმენტური ფილმი რო არის, ხო? აი თქვენ ახლა გქონდათ ამასთან შეხება უშუალოდ, იმიტომ რომ 90-იან წლებში იყავით ესე დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარე პარლამენტში და აი როგორ მოხდა მისი ევოლუცია, გეგმის, რომელიც მაშინ დაიწყო ჯერ კიდევ თავზე მოხვევა და რეალურად ნიშნავდა რას, ეს 5Ds პრინციპი, ხო, დეინდუსტრიალიზაცია და ასე შემდეგ. აი ამ კუთხით რომ გზავნოთ. ესე იგი, ეხლა მე მინდა ისეთ რამეს შევეხო, რადგან ფაქტობრივად არ საუბრობენ და ჩვენ ამით ესე იგი საკუთარ თავს ვიტყუებთ. სინამდვილეში, როდესაც მოხდა იმ ახალგაზრდა ბიჭების მოყვანა ხელისუფლებაში შევარდნაძის უდიდესი მცდელობითა და დახმარებით, რომელიც და შევარდნაძესაც არაფერი გამოუვიდო და იმ დასავლურ ელიტასაც ნეოლიბერალურ კონსენსუსით იყო, ეს ყველაზე საშინელი ვაშინგტონის კონსენსუსი. დიახ, ვაშინგტონის კონსენსუსი, რომელიც ეკონომიკაშიც უბედურება და პოლიტიკაშიც უბედურება. როდესაც მოხდა ამ ახალგაზრდა ბიჭებისა, ნახეთ ისინი როგორ გეგმაზომიერად მოქმედებდნენ. ერთხელ მაინც გონიერ კაცს უნდა გაჩენოდა კითხვა, მით უმეტეს მე შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ თვითონ მიშას ინიციატივით ჩვენ შორის საუკეთესო ურთიერთობა იყო გარკვეულ პერიოდამდე, მეც შევხედე რომ ესენი უკვე ცილდებოდნენ გზა, ჩამოვცილდი ურთიერთობაში, მე მაინც რეგიონიდან ჩამოსული კაცი ვიყავი, მართალია გახმაურებული, მაგრამ ესენი ფაქტიურად 50-50-ზე იყო ხელისუფლება შევარდნაძესა და ჟვანია სააკაშვილის ჯგუფ შორის. კი იცი ეს შენ, ეს მათ გარეშე ვერაფერი წყდებოდა. შემდეგ ჩემთვის გახდა ცნობილი, რომ ფაქტობრივად საქართველოში ამ ბიჭების ხელით მუშავდებოდა მართვის მეთოდი, მცირე და საშუალო ქვეყნებისათვის, ის ციხის ექსპერიმენტი, ის ტერორი, ის რო იტყვიან სრული გაღარიბება ადამიანებისა, ეს ტრადიციული კულტურის მოსვლა, ეს იყო ტექნოლოგია და ექსპერიმენტი. ნახეს, ყველაზე სუსტი საზოგადოება სადაც იყო, ყველაზე სუსტი. მე ახლა ძალიან ძლიერ ამას ვლაპარაკობ, მაგრამ თუ არ გავხსენით ჩვენ ეს ყველაფერი და თუ არ შევძრა რეალობა, ჩვენ უარესისკენ წავალთ, ჩვენ დავკარგათ ამ ქვეყანას. ამიტომ ეს იყო ექსპერიმენტის ქვეყანა, სადაც მუშავდებოდა მეთოდი და მეთოდიკა მართვის სისტემებისა მცირე საშუალო ქვეყნებისთვის, სადაც ეს მეთოდები გავლენა
თან ექსპერიმენტი, ფანტასტიკური ექსპერიმენტი ტარდებოდა საქართველოში, ხალხზე ზემოქმედებისა და ხალხს აღარ აღმოაჩნდა ძალა, იმიტომ რომ ხალხის ბრალი კი არ არის საქართველოში, აი რომ ვიტყვიან, ნულზე დაეცა პასუხისგებლობა ინტელექტუალური ელიტისა. ინტელექტუალური ელიტა, რომელიც არის ხელისუფლებისგან დისტანცირებული და ყველაფერ პროგრესულს ნერგავს საზოგადოების აქტიურ ნაწილში, ისინი მომსახურეს სფეროში გადავიდნენ და ფაქტიურად გაწიდეს ხალხი. შემდეგ რაც მოხდა მხოლოდ იმის გამო, რომ ერთი კაცი უმართავი გახდა და იგი უბრალოდ გაიყვანეს თამაშიდან და არაფერი არ შეცვლა. ეხლა ზუსტად იგივე მეთოდები მუშავდება, იგივე თუ გნებავთ კორონა პანდემიასთან დაკავშირებული ზემოქმედება, არ არის ასეთი პრობლემა ქვეყანაში. ხო, და სკოლები გაჩერებული. ამერიკა მსოფლიოში პირველი იყო პანდემიის თვალსაზრისით, საფრთხის თვალსაზრისით და სკოლა, ჩემი შვილები ერთი დღით არ გაჩერებულან სკოლაში, არ შეწყვეტილა სწავლა, ყველაფერი გრძელდებოდა ჩვეულებრივ რეჟიმში, ხო? და არც ასეთი შეზღუდვები არ ყოფილა. რა ხდება? ხდება ის, რომ აქ მუშავდება ის მეთოდები, რომელიც შენ თავიდანვე გამოაცხადე, რომ აი ლიბერალური კაპიტალიზმი რაც გვია, რომელიც არის ფაქტობრივად რა ხდება, იცით, მსოფლიო წესრიგის, მსოფლიო სოციალიზმის გადაწყობა ხდება. ახლა ხდება ტრანსფორმაციის უზარმაზარი პერიოდი და ჩვენ ვართ მოქცეული მსოფლიო პოლიტიკის ეპიცენტრში, არა საქართველო, არამედ მთლიანად სამხრეთ კავკასია, ახლო აღმოსავლეთი, შუა აზია. ეს ერთნი ვართ ჩვენ, ერთი სივრცეა, რომელშიც დომინირებული იქნება მსოფლიო პოლიტიკა უახლოესი 3-4 ათეული წლის განმავლობაში, მეტი არ ვიცი, მაგრამ ეს ნაღდია. და ჩვენ მივედით იქამდე, რომ რესურსი აღარ ყოფნის, წინააღმდეგობის რესურსი, ამიტომ არის მე ჩემს მიმართვაში, ჩემს ცდილობაში ყველაფერ ვცდილობ, რომ იმისათვის, რომ ერი არ დაეცეს, მისი 1% მაინც უნდა იყოს აქტიური. 1%. ჩვენ მივედით იმ მდგომარეობამდე, რომ ეს 1% ჯერ არ არის აქტიური. ჯერ არ არის. ამიტომ საფრთხეები ძალიან დიდია. დიდი გადაწყობა მიდის. მსოფლიო წესრიგი იცვლება. ერთ-ერთი ამ ცვლილებისა უახლოეს წლებს რო განსაზღვრავს 14-15 ივნისი იქნება ორი სუპერმოთამაშის შეხვედრა, რომელსაც აქვს თავისი ღრმა, ძალიან ღრმა მნიშვნელობა, იმიტომ რომ ზედაპირი ერთია, ის რაც მედია აშუქებს ეს ერთია, მაგრამ იმის შიგნით, ვინც ცოტა უფრო ღრმად არის პოლიტიკით დაინტერესებული, არის ფანტასტიკურად რთული საკითხები, სადაც გამოდის, რომ ეს ქვეყნები ერთმანეთზე გადაბმული არიან. ესენი გადაბმული არიან და კონკურენცია და დაპირისპირება მიმდინარეობს სწორედ საკუთარ ინტერესების ფარგლებში ამ სამი მოთამაშიდან ერთ-ერთის მიპყრობისა და ტრენდი ისახება, რომელიც ჩვენთვის ძალიან საშიშია. ევროპელებმა შეამჩნიეს ეს უკვე ხდება ორ ბანაკად გაყოფა. ყოველ შემთხვევაში ასეთი იქნება ცდილობა, ყოველ შემთხვევაში ზემოქმედების პროპაგანდის თვალსაზრისით, ამერიკული ბანაკი, ჩინური ბანაკი აირჩიენ. ან ხარ აქეთ, ან ხარ იქ. დიქოტომია, კი. მიხვდით? ეს ტექნოლოგია, რა თქმა უნდა, არავითარი ომი და არავითარი რაიმე ვერ მოხდება დღევანდელ სიტუაციაში, იმიტომ რომ მესამე ქვეყანა გადაწყვეტს, ვინც მხარეს იქნება. ჩინეთისთვის კოშმარია რუსეთი ამერიკის ურთიერთობა, განადგურდებიან. ამერიკისთვის კოშმარია ჩინეთ-რუსეთის ურთიერთობა და კიდე იქ სხვა სქემა ისახება, რომელიც ინდოეთის შემოყვანაში და ირანის გააქტიურებაში მდებარეობს. ამიტომ ყველაფერი ეს ხდება ამ პატარა ქვეყანაში და მთელი ამ შიგა დაპირისპირების საშინელ გავლენას ქართველი განიცდის და ქართველი წაიქცა. ეხლა ჩვენ არ უნდა შევეგუოთ, ჩვენ რა კი არ ვსაუბრობთ, ესე იგი
რაღაცნაირად აქტიური ადამიანები ვართ, რაღაცნაირად პასუხისგებლობა გვაქვს, რაღაცა ჩვენ არ ვიბრძვით ფულისთვის, არ ვიბრძვით თანამდებობისთვის, ჩვენ ცოტა სხვა რამისთვის მაგალითად მე ძალიან მომწონს ქართული გარემო, ქართული კულტურა, ფანტასტიკური კულტურა გვაქვს, უღრმესი კულტურა გვაქვს, ვანადგურებთ. მე მინდა ეს გარემო შენარჩუნდეს ჩემი სახელმწიფოს პარლამენტში, მე ძალიან კეთილგანწყობილი მინდა ყველა მეზობლის და ყველა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის მიმართ, მაგრამ მე არ მინდა ამის მოშლა. ნახეთ ხო, ის საცოდავი გორსალა, ნამდვილი პოლიტიკური გორსალა, ჯაფარიძე, რას კლიპი გაავრცელა, რომ ჩვენ რო კარგად ვიცხოვროთო, კლიპი გაავრცელა. აქ ჩვენ ეროვნულ უმცირესობაში უნდა გადავიდეთო. სიცხვილეაო სოფელში ცხოვრობდეს ხალხიო და ფაქტიურად გააჟღერა ის რაც მიშეწავდა გეგმა გააჟღერა სააკაშვილისა რომ სააკაშვილის გეგმა ეს იყო ჩვენ ესეც ვერ დავინახეთ ესეთი იმ დიდი პროგრამის შემადგენელი ნაწილი იყო მთელი საქართველო უნდა აყრილიყო სოფლები დაცარიელებულიყო 10 ურბანულ ცენტრს აკეთებდა 10 ურბანულ ცენტრში უნდა განთავსებულიყო მთელი ქართული მოსახლეობა გაძაგებია გააღარიბებდნენ, გაათახსირებდნენ დიდ ნაწილს, გაანარკომანებდნენ, ოჯახებს მიუნგრევდნენ, მაგრამ ეს არის იდეალური მდგომარეობა ადამიანებისა, რომელიც სამართავად. ეს კარგად იცის სტენფორდის უნივერსიტეტის ექსპერიმენტი. აი, რაც აღშენელებით მე თვითონ ვიყავი ურბანიზაციის გარკვეული მომხრე, ოღონდ აი გეგმაზომიერი წინასააღმდეგმელი ურბანიზაციის, მაგრამ ამ ლიბერალურმა რეალობამ გადამახედინა ჩემ შეხედულებებსაც კი. ეხლა სტალინი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ურბანიზაციის პროცესი სტალინმა გააკეთა, ხო? როდესაც 73%-მდე აიყვანა რუსეთში და საბჭოთა კავშირში ურბანიზაციის დონე, მაგრამ ეხლა სხვა გამოწვევები გააჩინა ამ ლიბერალურმა კაპიტალიზმმა, ამიტომ ურბანიზაციას ესე ცალსახად მე აღარ შევხედავ. ნახე ზუსტად ამ თემაზე 2003 წლის ჩემს მონოგრაფიაში საქართველოს ეკონომიკური პოლიტიკის თანამედროვე პრობლემები მე პირდაპირ მაქვს ერთ-ერთი პარაგრაფი მიძღვნილი, როცა ამ თემებზე ვსაუბრობ, რომ საქართველოში პროპორცია დარღვეულია სოფლის მოსახლეობასა და ქალაქის მოსახლეობა. არ შეიძლება ამდენი ადამიანი ცხოვრობდეს სოფელში, იმიტომ რომ 90-იანმა წლებმა აიძულა იქ, ჩვენ დაბალი ეფექტურობა გვაქვს სოფელში, მაგრამ ამიტომ ჩვენ ადრე ვთქვი მე და ჩვენ ახლა დავდექით ამის წინაშე, რომ მალე ხალხი დაიწყებს უკმიგრაციას. იმიტომ რომ უკვე იქ იმ დაბალი ეფექტურობის გამო მეცნიერება არა, სოფელს ტექნიკა არა, მიტოვებული ფინანსური სექტორი არა, ნატურალური ფაქტურად ავტარკიული ჩაკეტილი მეურნეობებია და ადამიანები გარბიან იქედან, მაგრამ ეს ძალიან იოლად გვარდება. არ შეიძლება ისეთ ფანტასტიკური ინფრასტრუქტურა, როგორც შენ სოფლები გაქვს, ქართული სოფლები, იგი ბაღნარად არ აქციო, მაგრამ ამას ჭირდება მაქსიმუმ 5% მოსახლეობისა. ეს იქნება ფანტასტიკური ადგილები და არა 48%. აი იტალიაში იყო, რაც თქვენ აღწერეთ, რომ იტალიაში იყო ეს, რომ ჩრდილოეთში წავიდა მთელი იტალიური სოფელი, გამდიდრდა ფული იშოვეს და შემდეგ ხდება უკან მიბრუნება სოფლად, ოღონდ ის სოფლების ურბანიზება ხდება. დიახ, ეს ჩვენ გავაკეთეთ პროგრამაში, როცა ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებას ვაკეთებდით, ჩვენი ეს სოფელი ვერ გაიგო ხალხმა, ამ ლიბერალიზმით განადგურებულმა ადამიანებმა, ვითომ ეკონომისტებმა, მათ არ ესმოდათ ის, რომ სოფლის მეურნეობა არის გამშვები მექანიზმი ეკონომიკაში. პირველი სწრაფი შედეგები რო იღებს და ჩვენ სოფელი როგორ ქონდა, იცით დახატული არასასოფლო სამეურნეო საქმიანობის განვითარება, მთელი სასწავლო ქსელებით დაფარვა ამ რაიონების, ამ ფანტასტიკური სოფლების, ეს ხო საცხოვრებლად არის იდეალური, თანაც ქვეყანაში, სადაც ტრასები რომ გაკეთდება 2-3 საათი დაჭირდება თბილისში მოსვლად. ალბათ ეს ყველაზე სწორი გზა ურბანიზებული სოფელი, კულტურული სოფელი, სადაც სასკოლო, სამედიცინო, ასეთი მომსახურებით არანაირი სხვაობა. ტექნოლოგიების პირობებში
რა თქმა უნდა თანამედროვე გადაადგილების საშუალებებში კომუნიკაციების პირობებში რა თქმა უნდა ეს არის იდეალური ფის სკოლა სოფელში და თბილისში ცენტრში სკოლა განსხვავდებოდეს ერთმანეთისგან კომპიუტერი აქაც იგივე აქაც გაურემონტე ევრორემონტის რომ უძახიან ეს სკოლა ამ ბავშვებს დახარჯე მასზე ფული და აყენე მისი ნიჭი და გონება აღრიცხა ბატონოსო, ეხლა ჩვენ ხედავთ დღეს იყო დიდი მიტინგი რიონის ხეობის მცველებმა ჩაატარეს მე-13 დღეა თბილისში დედაქალაქში არის პროტესტები. მე ვნახეთ თქვენი განცხადება იმის შესახებ, რომ ესე იგი დაუწუნეთ დედაქალაქის ზოგიერთ მაცხოვრებელს, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება ამ პროცესების მიმართ პროვინციალიზმი ახსენეთ, თბილისური პროვინციალიზმი აი რას გულისხმობთ ეს თემა რო გაგვიშალოთ და საერთოდ რატო არის ესე რომ ვიღაცეები ვინც უფრო აქტიურობს ერთგვარად ესხმიან თავს ახლა მე მესმის რომ ხელისუფლებამ ფაქტიურად წააგო ომი ნამოხვან ხესის ეკონომიკურ დასაბუთებაში ხო რომ პაექრობა რო იყო ვერ დაასაბუთა ახლა რომ ამ ეს პროექტი საჭირო ამიტომ აირჩიეს ბოლო კვირა განსაკუთრებით და კვირეები მეორე სტრატეგია კონკრეტული ადამიანების ამ ვარლანგოლეთიანის და მის გარშემო რაც ჯგუფიც არის მათი დისკრედიტაციის გზა აირჩიეს აი ეს გზა უფრო პრინციპში უფრო მარტივია ბევრი ინტელექტს არ მოითხოვს იქ დააბრალებ რო ეს რუსეთი ის მანჯურია რაღაცა სვაზილენდის დაზვერვა აფინანსებს და ასე შემდეგ ნუ და თან იმუქრებიან რომ ჩვენ გვაქვს ეს ყველაფერი გამოვაქვეყნებთ და რაღაცა მაგათ რო ქონოდათ რამე გამოქვეყნებული იქნებოდა 209 დღის წინ როდესაც დაიწყო ეს აქციები ხო ამიტომ ეს ტრადიციული ტექნოლოგიებია შავი პიარი ეს დაძროების გამუნდება რომ ყველაფერში აი ეს თბილისური პროვინციალიზმი რას გულისხმობთ ეს რომ მაყურებელს ვთქვათ საერთოდ პროვინციალიზმი არის გეოგრაფიული ცნება აი აქ პროვინციალიზმი პარიზის ცენტრში შეიძლება იყოს უფრო დიდი პროვინციალი ვიდრე რომელიღაც საფრანგეთის რომელიღაც სოფელში ხლა ეს იმდენად დიდი გაუგებრობაა როდესაც ახლა ადამიანები იმის გამო რომ ახლა სადღაც ლოკაცია იქ დაიბადნენ ეს უპირატესობას ამჟღავნებენ სხვების მიმართ ნუ ეს კომედია ცხადია მაგრამ ახლა მეორესწრებულ ალბათ ამას თავისი სპეციფიკა აქვს ეს ყველგან კომედია საქართველოში ამას აქვს თავისი ესე თქვა სურნელი არც თუ ისე სასიამოვნო რატო იმიტომ რომ ახლა ჩვენ ხო ვიცით რომ თბილისში გადმოსახლებული თბილისში მცხოვრები ქართული მოსახლეობის დიდი ნაწილი ნუ დასავლეთიდან იყო თუ აღმოსავლეთიდან იყო დაახლოებით 2000-ის წინ გადმოვიდა აქეთ ხო თავის ქვეყნის დედაქალაქში არავისა 150-ზე მეტი წლის ცხოვრების გამოცდილება 150 წელი მე არც მინახავს რამდენი რატო აღლაბრელები ცხოვრობენ რამდენი მაგას არ აქვს მნიშვნელობა დავანებოთ თავი ეგ უკვე სხვა განცხადების ის არის ამიტომ ახლა იმის საუბარი რომ ახლა მე იცი რა რაღაცა საუბარი ძირძელი და რაღაცა და ვიღაცა ამიტომ ესე იგია ეს არის საკუთარი მამის საკუთარი ბაბუის შეურაცხყოფა ეს გარდა ამისა იმდენად ნუ სნობი რა დავარქვა ამას არ ვიცი ეს სისულელეა უბრალოდ სიბეგონეა რეგონები ბერიმო აი ეს ხალხი აკლომია და თანაც ეს წერენ ახლა იქ რო ახლა ვითომ რაღაცა უპირატესობა კონდეს ახლა შენ რო დაიბადე თბილისში ახლა იმ არაჩვეულებრივ ადამიანების წინაშე რომლებიც ცხოვრობენ დაუშვათ ჩვენ რეგიონებში ვაჟაჩავლა სულდრი და და ცხოვრობდა ჩარგალში რომელიც იყო მეუვალი სოფელი და სხვებზე აღარ ვლაპარაკებ რომელი ერთი თქვა მთელი ჩვენი ელიტა ვინც იყო ყველა სოფლელი იყო ყველა ერთი თაობის მერე ნუ დავარკვევდა და სოფელში იხარშებოდა და იმაშვებოდა ვითარდებოდა ქართული კულტურა ამიტომ სოფელი იყო ჩვენი უნიკალური კულტურული არეალი და გასაოცარი ისინია იქ და ესენი როგორ ბედავენ საერთოდ ასეთ სისულელეების წერას უბრალოდ ამაზე გაუნათლებლობა მიცეს სოციალიზმი არის ეს გაუნათლებლობა მაგის საფუძველი ერთი მომენტია რომელიც ხაზი უნდა გავუსვათ მე უბრალოდ შევავსებსავ რა უბედურება დაემართა იმას ეგრეთ ჩვენ მე მაქვს ერთადერთი ცნება ქართველი მცხოვრები თბილისში ქართველი მცხოვრები ქუთაისში და ქართველი თქვა მცხოვრები რომელიმე ჩარგალში ან რამიშ მანისში მეორე მომენტი, თავარი მომენტი. ამ ვითომ
ჭყალებში თბილისურმა ამ სიყალბემ თბილისელობამ ყალბმა წარმოდგენა თბილისელობაზე რა დაავიწყათ იცი პროვინციალური აზროვნების გამო და გაუნათლებლობის გამო ეს არის დამოუკიდებელი სახელმწიფოს დედაქალაქი. ესე იგი დედაქალაქის ფუნქცია ყოველთვის არის ყველაფერი რაც კი ქვეყანაში არის ინტელექტუალური თვალსაზრისით მოიზიდოს და გადაამუშავოს, გაფილტროს და ის ქმნება რაც ეს სუბკულტურები რომელიც შენ გახვევია აქ გარდაიქმნება, გადაიხარშება და იღება ის რასაც ქართული კულტურა ქვია. შენ თუ გინდა იზოლირებული ქვეყანა გააკეთო, შენ ისე საბჭოთა ტოტალიტარულ მენტალობას ყალბრამეს, რომ შენ თბილისელი ყავი პრივილეგია, მთელი ცეკა, მთელი ნომენკლატურა გიყავ. დარჩა ეს ხალხი საცოდავი თბილისელები ბჭყალებში, დაგდაბადებულებები, რომელიც წმინდა შემთხვევით ფაქტორია, დარჩნენ წარსულში და არც ხვენიათ, მათ შორის მწერალს არც ხვენია, ვითომ მწერალს, არც ხვენია ვითომ საზოგადო აზროვნებას, რომ თურმე თბილისში მიტინგებს თავისი ტრადიცია ესე რამე შეიძლება ახლა ხუთა ვოლონტიან ჩვენ შეიძლება სხვა რამე მაგრამ ეს მისი ქვეყანა კარგად აკეთებს თუ ცუდად აკეთებს ეს მისი პოლიტიკური და მისი კონსტიტუციური უფლებაა რომ განაცხადოს პროტესტი შენ რა გინდა ახლა ვერ გავიგე სადა ხარ გაჩხერილი ბოლო საცოდაო თბილისელო ისევ წარსულში ხარ გაჩხერილი არა მე ჭყალებში ვამბობ თბილისელს თბილისელი ვარ მე მაგრამ ბაბუაჩემი იყო იმერები ხო კაცო ბაბუაჩემი მეც ანუ ესე იგი რა კავშირი ეს რანაირად უნდა მოიხარშოს ტვიში ადამიანის ტვიში ამის გამო ვიგზნო ახლა მე რაღაც უკვე ესე იგი სოფელში მაცხოვრებელი კაცი თურმე აქვს რო ჩამოვა მეორე ხარისხოვანი ვიღაცამ დაუწერა გადაკეთეთო სადღაცო რაღაცა შეწუხდა ხო რა ვითომ ახლა ის არ აწუხებს რომ სახელმწიფო თავზე ენგრევა არა ეს არ აწუხებს ვითომ ახლა ის რიონი იმათი იყოს ან თბილისი ამათი იყოს გესმის ის რიონის ხეობა თითქოს ახლა ორივე მხრიდან არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ეს რაღაც სულელი კუთხური ეს არამედ ბეწო ქვეყანაა რომელიც ყველას გვეკუთვნის ის წყალობით მეკვა მოგწვა ასეთი ქვეყანა ხო ფანტასტიკური ბატონებო ну აბსოლუტურად გეთახმებით მაგრამ ისიც უნდა აღინიშნოს რომ ამ ქალაქში ასეთი პროვინციალურად მოაზროვნე არ არის უმრავლესობა ძალიან მცირე ნაწილია და ну აქ მთავარი პრობლემა რაც მთელი ქვეყნის არის ეს არის ამ ყველაფერს ქმნის გაუნათლებლობა შესაბამისად კულტურის უკონლობა და მორალური ეთიკური ზნეობრივი ასე ვთქვათ ნორმების ერთგვარი დეგრადაცია ბოლო წლების განმავლობაში, ბოლო 10 წლების განმავლობაში. დღეს დიდი მადლობა რომ მოგზანდით, გადაცემის დრო ამოიწურა, თქვენთან ერთად მინდა ჩვენს მაყურებელს მიულოცო სახელმწიფო დამოუკიდებლობის დღეს 26 მაისია და იმედი გამოვთქვა, რომ ადრე თუ გვიან ჩვენ მივიღებთ რეალურ დამოუკიდებლობას და არა იმ ფერმერულ სისტემას, რომელშიც ახლა ვარ და როდესაც ფაქტიურად კოლონიის სტატუსი მოგვანიჭეს de facto. თუმცა დეიურეთ დამოუკიდებლობის დღეზე იმოგდღეს სევდანარევად მე პირადად ასეთი განწყობა მაქვს. ну არ ვიცი იმედია რომ გვექნება საშუალება მართლა დამოუკიდებელ საქართველოში ცხოვრების ჩვენ ცხოვრებაში. ნახვამდის კარგად გრძანდებოდეთ. კარგად გრძანდებოდეთ.